მაგრამ იცი სად უნდა გადაიღო? აქა. აქ რო არ გადაიღო, მაშინ რო არ მინდა მასე? მაშინ რო არ მინდა ვიდეოს გადაღება? ვიცი? იცი რო არ მინდა მას ვიდეოს გადაღება? რატო არ გინდა? იმიტომ რომ ასე არაფერი არ ჩანს. სკამი გასწორებული კი არ სკამი უნდა იყოს გასწორებული. და შენი აქა ვერ გადაიღებ უფრო კარგად. შენ მერე ღამე იცი როგორი ვიდეო გადაიღე? იქა იყავი და იქა გადამიღე. და მე მინდა ახლა აქა მინდა მე გადაღება. აი ჩანს ყველაფერი აი. რა? ჩანს აქედან. აქედან რო ჩანს სკამი უფრო კარგად ჩანს. დაჯექება თუ არ ჩანს ნახე. ერთი წამით თუ გაჩვენო ერთი, მაგრამ იცი რას გეტყვი? იცი რას გეტყვი? არა. გეტყვი ახლა მაქა როა ტელეფონი აქა უფრო კარგად ჩანს. კი. უფრო მაგრად იქეთ ჩანს. ღამე უფრო კარგად ჩანდა და ახლა ამინემთ.